მოგესალმებით. Როგორც ხედავთ, დღეს ძალიან სასიამოვნო სიურპრიზი მოგიწყეთ და სტუმრად ყავს ქალბატონი ასმათი. ქალბატონ ასმათს დიდი წარდგენა არ სჭირდება, თქვენ ყველანი იცნობთ, როგორც ცნობილ მსახიობს, როგორც საზოგადო მოღვაწეს და მოკლედ ძალიან ბევრს ჩამოუყვები ქალბატონ ასმათის იმ ღირსშესანიშნავ თვისებებზე. თქვენ ჩემზე კარგად იცნობთ, მე ასე მგონია. მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის. ჩვენს არც თუ ისე პატარა, მაგრამ მეგობრულ ოჯახში და არც თუ ისე ძალიან დიდ, მაგრამ თბილ სამზარეულოში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მე დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ჩემი მოწვევისთვის და თქვენს ყველა მაყურებელს უთხრა, ბევრი ყავს მაყურებელი უკვე. ძალიან მე თვითონ გახლავართ თქვენი მაყურებელი, ძალიან დიდი სიამოვნებით უყურებ ყველა გადაცემას, თქვენ გადაცემას, სხვა გადაცემებს და მინდა რომ უფრო ბევრი შეიძინოთ მაყურებელი, მსმენელი და სიკეთეს და სიხარულს გისურვებთ ამ ახალ წელს. დღეს ორი ასმათი. დიახ, ვიქნებით? კი ბატონო, თქვენს წინაშე და მე მინდა მაყურებელს უთხრა რომ წარმოიდგინეთ ახლა ერთ სამზარეულოში ორი ქალი, ორი კარგი დიასახლისი და ეს ორი თანაც ასმათი და მე ეს ვფიქრობ რომ ერთი დიდი რევოლუციის ტოლფასი იქნება. და ესეთი შეგრძნება მაქვს. ზოდიაქოთი ორივე? ორივე თევზები. თევზები გახლავართ. ისე რომ რაღაც მონათესავე სულის და რატო დაგმართვა მე ჩემმა პაპამ, თქვენ მამამ ასმათი ვეფხისტყაოსნის ერთ-ერთი გმირის სახელი, რომელიც მართლა იმსახურებდა იმას, რომ სხვასაც ჰქონდა მისი სახელი. და ქავენო ასმათ, თქვენი ცხოვრების მანძილზე, ალბათ თქვენც, მე ყოველ ნაბიჯზე გრძნობ აი იმ პერსონაჟის, ვეფხისტყაოსნის თვისებებს, ისეთ ჩემში. და მე ძალიან ყმაყოფილი ვარ იმითი, თქვენც ალბათ, იმით რომ ასმათს რო იტყვიან თეატრალურ საზოგადოებაში დარწმუნებული ვარ, რომ იმ წუთასვე ასოცირება თქვენთან არის და მეც ალბათ ასმათს არ კითხულობენ ჩემ გვარს ხოლმე. მოკლედ ძალიან რო არ გას ორი ასმათი, მოკლედ დღევანდელი გადაცემა ასეთია. ძალიან მიხარდება ესეც. ასევე. ქავერნო ასმათი, ხა ჩვენი მაყურებელი ყოველთვის ელოდება ხოლმე ჩემგანაც და ჩემი სტუმრისგანაც რაღაც განსაკუთრებული კერძის მომზადებას, მაგრამ მე მინდა ჩემ მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემა არ არის კულინარული, ჩვენ ორიენტირებულები ვართ ისეთი საკვების შემოგთავაზოთ, რომელიც ერთდროულად არის გემრიელიც და ერთდროულად არის წამლის ეფექტით წარმოდგენილი. მას აქვს როგორც პრევენციული დანიშნულება, ისევე სამკურნალო დანიშნულება. ისე რომ აბა შეუდგეთ ახლა დღეს რას წარმოგვიდგენთ? მე მინდა დღეს ჩემი დედის მხარე მესამე დავიბადე და გავიზარდე, ეს არის დუშეთი მთა. და აი ჩვენებური გავაკეთო. აი სწორედ ჩვენებურ სურნელს თქვენებური სურნელი დაამშვენებს. ეს არის ჭარხლის ფოთლისგან და მწვანილებისგან დამზადებული ხაჭაპურივით. მხლოვან სროეძახიან და რომ აუხსნათ რა, ვინც არ იცის. ეხა სხვათაშორის იქით უკვე რამე რესტორნებში ადრე არ იყო. მე არ მინახე ადრე ხლოვანი მოიდო, ეხლა უკვე აკეთებს ყველა. იმიტომ რომ ჯერ ესეთი სასარგებლო რო არის იციან და მე უცხოა ვიღაცისთვის და გააოცებულები ამას მიირთმევენ. და მოწონს ყველას. აბსოლუტურად ყველას მოწონს. მე ვისთანაც გამიკეთებია ჩემი სტუმრებისთვის და ყველა არის ახტოვანებული მეგრელესია და ჯამრთელი პროდუქტია. ახლა ნახოთ ქალბატონი ასმათისეული მხლოვანი როგორ კეთდება. და მე და ქალბატონი ასმათი უკვე შეთანხმებულები ვართ, თუ რაღაც არ იქნება, აი ზუსტად ის რომელიც ემსახურება ჯამრთელობას და მკურნალობას, ჩვენი პატარა კორექტივებს გავაკეთებთ. ხო, სწორედ იმისთვის არის ჩვენი გადაცემა. აბა დავიწყოთ, საიდან ვიწყოთ? ჯერ ცომის მოზელით არის. ცომის მოზელითაც შეიძლება და ამის დამუშავებით. მოდით ჯერ ცომის მოზელით დავიწყოთ და მე იმის დაჭრაში მე მოგეკმარო. ხა ცომს მე როგორ ვიწყო? კვერცხი უნდა ვთქვი ფოჯერ ორი წალი. ორი კვერცხი. დანა გვაქვს კიაკ და სათქვეფი. მეორე წმინდა. ეხა რაც შეეხება აი ამ ფქვილს. მე თან ჩემს მაყურებელს ვესაუბრები, კარგი სანამ თქვენ ამას გათქვიფავდეთ.
ძალიან მინდა პირველი და მეორე ხარისხის ფქვილის შოვნა, მაგრამ ვერ შოულობ. თუ ვინმე სადმე იცით, რომ ასეთი ფქვილი იშოვება, ძალიან გთხოვთ, შემატყობინეთ, თქვენც მოიმარაგეთ, იყიდეთ და რატომ. ეხა ხორბალი ფაქტიურად 85% ქალბატონო ასმად შედგება სახამებლისაგან. 10% არის მისი გარსი. და 5% არის მხოლოდ ჩანასახი და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც აი ამ ქათქათა ფქვილს გთავაზობენ და სხვათაშორის მოთხოვნაც, სხვათაშორის თქვენი ბრალეულობაც არის ამაში, იმიტომ რომ არ არის მოთხოვნა. მოთხოვნა არის ყოველთვის ქათქათა უმაღლეს ხარისხის ფქვილზე და არ არის ეს ფქვილი სასარგებლო, იმიტომ რომ დამუშავების დროს რჩება მხოლოდ და მხოლოდ სახამებელი და ის ევიტამინი, რომელიც არის გარში და რომელიც თრგუნავს სიმსივნურ უჯრედებს და სამკურნალო თვისება, რასაც გააჩნია, ის აბსოლუტურად გამოცლილია ამ ფქვილისაგან. და რჩება მარტო სახამებელი. სახამებლის მომნელებელი ფერმენტი ჩვენ არ გაგვაჩნია, ამიტომ არის, რომ ჩვენ საერთოდ გვიყვარს, ქართველები ვართ პურპროდუქტების მოყვარული და ცომეულის მოყვარული ხალხი და ეს ამდენი სახამებლის გამო თქვენ წარმოიდგინეთ კუჭნაწლავში რა ხდება. წვრილი ნაწლავების ხავები აბსოლუტურად ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, ხშირად მოხმარების შედეგად გადაილესება ამ წებოვანათი, რომელიც არის ფქვილში, სახამებელში უფრო სწორედ და აი აინტერესებთ ხოლმე, რატომ არის, რომ ესე პრაქტიკულად თითქმის 85% ჩვენი მოსახლეობის და უფრო მეტი ავადობს ყაბზობით, ანუ კუჭის შეკრულობით, ხო, კუჭნაწლავის პრობლემით. აი პირველი გამომწვევი, ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი ამისი არის აი ეს თეთრი სახამებლით გაჯერებული და ამასაც რო თავი დავანებოთ, არის საფუარზე გამზადებული და დღეს თქვენ გინახავთ სადმე ასეთი, სადაც პურპროდუქტები იყიდება, ფუნთუშები ან აი ეს ხაჭაპურები, სტრაფიკების ობიექტები. გინახავთ სადმე, რომ მაწონზე და კვერცხზე დამზადებული. არა, არც გაიმეტებენ. ამიტომ იაფია ეს. დია და მა კარგად თუდება, დიდდება, მსხვილდება და აფუებულია, ესეთი ლამაზია და გემოცაც, ნუ რაღაც ატკბობენ, რაღაცნაირად. მე მაგალითად ჩემ შვილიშვილს ვცდილობ არ ვაჭამო, თუ დამიჯერე. არავითარ შემთხვევაში და თქვენ წარმოგიდგენთ, მთელი საქართველო დღესდღეობით გადასულია სტრაფიკების ობიექტებში კვებით და ეხა წარმოგიდგენთ ორგანიზმს რა ზიანს აყენებენ ამით. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ დღეს ჯანმრთელი, ჯანსაღი სასარგებლო ცომი გავაკეთოთ მეტნაკლებად, თუნდაც იყოს პირველი უმაღლესი ხარისხის ფქვილი, მაგრამ ჩვენ გვინდა ახლა კვერცხით გავამდიდროთ. დიო. შემდეგ რას ვაკეთებთ? ახლა რას ვაკეთებთ? მაწონი. დიო. გავიღოთ და დამზადებული ნახევარი კილო მაწონია, ნახევარი გრამი. ანუ 500 გრამია, ხო? 500 გრამი. დაუმატოთ ახლა. ამას უნდა აუცილებლად საჭმელი სოდა. დიო. რომელიც სოდა ძმარში უნდა. რო აფუდეს. რო აფუდეს. დიო. და ამას გავუკეთებთ ერთად თავფიფო და მე უკვე დანარჩენ ინგრედიენტებს დავამატებ. მე ხა ცოტა საკ უკვე გადავიღებ. დიო. ასე რომ ის სოდა რო ფუდება. დიო. გადმოდის სწრაფად. და ჩვენ რო ლამაზად და გემრიელად გამოგვივიდეს ეგ საქმე. მე მოგაცდით ეხლა სოდას, მოგაცდით ძმარს. ძმარს. და კიდე რას უმატებთ? ასმად ესე იგი არის. მე საერთოდ თვითონ ასე ცოტა რა თქმა უნდა მარილი. მარილი რა თქმა უნდა და караქს ხედავით და караქს. რატო უკეთებთ караქს? араქს, იცით რა, караკი ის აი რასაც ისენი აკეთებენ იმ საფუარებით და რაღაცეებით აფუმფულებს. დიახ. აგემრიელებს და რა ვიცი, ჩვენთან караკი დაებო ძალიან მიღებული იყო თაში. მაგრამ ნახეთ, ეს ინტუიციურად ხდება ალბათ, იმიტომ რომ სამკურნალო თვალსაზრისით ვინაიდან აი ამ ფქვილში ნახეთ, აღარ არის უკვე ევიტამინი, რომელიც სიმსივნურ უჯრედებს ებრძვის. караკი არის მდიდარი ევიტამინით. და გარდა ამისა, როდესაც საფუარს უმატებენ საფუარს, საფუარი არის ერთგვარი კანცეროგენი, როდესაც ორგანიზმში ხდება, ის ტოქსინს გამოყოფს და ამიტომ აი ეს კანცეროგენული ნივთიერებები რო დაითრგუნოს ასე დროს, ხო? караკი აი ამ შემთხვევაში თავისი ევიტამინით ამას გარკვეულწილად რაღაცნაირად კომპენსაციას უკეთებს, მოდით ასე ვთქვათ. ამიტომ თქვენ ინტუიციურად სწორად მიყვებით. მაგრამ ეხლა ვთქვათ, მხლოვანი მარხვის პერიოდში ასეთ ცომს ხერ მოვამზადებთ? ასეთ შემთხვევაში ხო შეიძლება ბორჯომზე გაკეთდეს? რა თქმა უნდა. ბორჯომში
მოზელილი ფქვილი და ცომი, ცოტა რომ დავარბილოთ ზეთი, ხო შეიძლება ამაში? ზეთი ეხლაც კი მოუხდება. კი, ძალიან უხდება. დიახ. და ისე რომ ეგ არ არის პრობლემა. და ამიტომ ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ეს არის ხსნილის დროს მისაღები და სამარხო კერძი არის ასევე ერთდროულად, თუ კი ჩვენ დავუშვათ მაწონს არ გამოვიყენებთ კვერცხს, კარაქს და გავაკეთებთ უბრალოდ ბორჯომზე, ხო ქავერთან? და უფრო დიეტური, ამით უმეტეს ვისაც არ უნდა გასუქება და ვისაც უნდა ცოტა წონის კლება და ამ დროს სწორად იკვებონ, სწორი კვება არნიშნავს კალორიების შემცირებას, სწორი კვება ნიშნავს სწორად ქიმიურ რეაქციებში ისე მოვიყვანოთ ეს საკვები პროდუქტები, რომ თანხვედრაში იყოს და არ მოხდეს ჩვენს ორგანიზმში აფეთქებები, როდესაც ყველა ჩვენი ორგანო ნელ-ნელა თანდათანობით კარგავს თავის ფუნქციას, ნივთიერებათა ცვლა ირღვევა და თქვენ როგორ ფიქრობთ, ქავერთან ასე თქვენ დიეტაზე ყოფილ ხართ როდისმე? იცით როგორ დიეტაზე, აი რაღაცა მის წაკითხული რო არის და რაღაც გადმოცემდე დაგიწერე ეს გენი. ეგეთ დიეტაზე არ ყოფილვარ. მე ჩემთვის დიეტა არის მთავარია ცოტა ეს ცომი შეზღუდოთ. საფუარიანი პური შევანელო. საღამოს არ გიახ არ მივირთვა ის რაც არ უნდა ეს არის. არ არის მიღებული ხო ზოგადად? არავითარ შემთხვევაში ეს დედაჩემმა იცოცხლა 100 წელი. და ყოველ საღამოს შევთავაზებდით რაღაც საჭმელს, რაღაც დროს ჭამა დაღამ დაიწყოს. აი იმან ასოცხლა მე მგონი 100 წელი ჯამთელმა კვებამ. მე ესე ვფიქრობ და სწორი კვების პრინციპი. სწორი კვების პრინციპით არის, მე ესე ვფიქრობ და ხალხს ხო ალბათ თავისი აზრი აქვს და მე ვერავითარ შემთხვევაში ვერ. რა თქმა უნდა, სწორი კვების პრინციპები არ მდგომარეობს ისევ და ისევ ვიძახი კალორიების თვლაში, არ მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ საკვები პროდუქტი სასწორზე დადოთ და აი ამ გრამების მიხედვით იკვებოთ, ამას პირდაპირ გეტყვით და არც ფიქროს ვინმე ამაში შემეკამათოს. ეს არ ნიშნავს დიეტოლოგიას, ეს არის ძალისმიერი მეთოდი, ეს არის მეთოდი, როდესაც თქვენს ორგანიზმზე ძალადობთ და ორგანიზმი დიდხანს არ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ მას ცუდად მოექცეთ და მასზე იძალადოთ. ქავატონასაც მე მგონი უკვე მანდ ისეთი კი უკვე ახლა ცოტა მარილი და ცოტა მარილი და უკვე ფულზე გადავალთ. მე ამასობაში ხო შეიძლება რომ ეს ჭარხვის ფოთოლი დავჭრა? ნამდვილად კარგი იქნება თუ მომეხმარები ჭარხვის ფოთოლს დამიჭრით. რამდენად მნიშვნელოვანი ბოსტნეულია დიახ ჭარხალი? ზოგი მარტო გონიათ რომ ის ჭარხალი ქვემოთ რაც არის მიწაში ის არ ბოლქი თავარი და ფოთოლს ყრიან. ეს არის არაჩვეულებრივად სასარგებლო და არაჩვეულებრივი ბოსტნეული, რომელთაც შეიძლება ნავარნაირი კერძის გაკეთება, არა მარტო ხლოვანდის, არამედ შეიძლება იმითი გააკეთო, ნიგვზითად გააკეთო, ხალი გააკეთო, ხალი გააკეთო ზეთით, ჭვანილები, ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება გემრიელი და სასარგებლო გააკეთო მაგითი. სწორედ აიხლა მინდა აი ამ ჭარხალზე გელაპარაკოთ, ჭარხლის ფოთოლზე. ეს არის მაგნიუმის ორგანული წყარო. ძალიან ბევრ ადამიანს ბევრი დისკომფორტი აქვს ორგანიზმში, იცით? ქავატონო ასმა, თქვენ არ გაინტერესებთ ახლა აი უცბად დიაგნოზი დაგისვათ, თქვენს ორგანიზმს მაგნიუმი აკლია თუ არა? ეს არის მაგნიუმის ორგანული წყარო. გნებოთ გამოკითხვა ჩაკიტაროთ და გავარკვიოთ. და ამასობაში თქვენც პატიცემულო ტელემაყურებელო, აბა მიადევნეთ თვალყურე, ხა რა კითხვებს დაუსვავ ქავატონ ასმას და თქვენს თუ იგივე სიმპტომები გაქვთ, მაშინ ჩათვალეთ რომ მხოლოდ და მხოლოდ მაგნიუმის დეფიციტით კი არა, შეიძლება აქ სხვაც იყოს გამომწვევი მიზეზი, მაგრამ ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი ეს არის მაგნიუმის დეფიციტი. სწორედ ჭარხალია ეს პროდუქტი, რომელიც დიდი რაოდენობით მაგნიუმს შეიცავს და გარდა ამისა, იცით, აი ამ ჭარხალში არის ისეთი არაჩვეულებრივი ნივთიერება ბეტაინი, რომელიც სიმსივნურ უჯრედებს თრგუნავს. გარდა ამისა, ორგანიზმიდან გამოაქვს ისეთი მძიმე მეტალები, როგორიც არის ვერცხლის წყალი და ტყვია და თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი აქტუალური პროდუქტია. ეს ჩვენი გარემო ამ ტყვიით არის მოკლედ მოწამლული და შვების და დიდების და ყველა დღეს ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვდგევართ და ეხლა მე დავიწყებ გამოკითხვას. გაწუხებთ ხოლმე ხშირად თავის ტკივილი? ისე რა. აი ისე რა არის ხოლმე, მაგრამ გახსოვთ გადავიღალე თუ რაღაცა მზეზე ვიყავი დიდხანს კი. ხომ არა გაქვთ ხოლმე ქრონიკულად ზურგის ტკივილი? არა წელს, არამედ ნახეთ ზურგის ტკივილი. არა. არა გაქვთ, კარგი. სტრესების მიმართ რამდენად? ო, სტრესების დროს ცოტა წნევაც მიწევს და ო, სტრესების დროს წნევა გიწევთ.
რამდენად ხშირად არის ეს სტრესული სიტუაცია თქვენ თვითონ განსაზღვრეთ. ეხა პატივცემო ტელემაყურებელსაც მივმართავ მე, იმიტომ რომ სტრესების დროს, შიშის დროს აბსოლუტურად გამოიდევნება ორგანიზმიდან მაგნიუმი, ანუ მაგნიუმის დეფიციტი ვითარდება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იმუნურ პროცესებში აი სწორედ მაგნიუმი იღებს წამყვან როლს თავის თავზე. თქვენ ახლა თევზები ხართ, მაგრამ რომელი თევზები ხართ? ტოროლა ხართ და დილას ადგომა გიყვართ თუ გვიანი ძინებთ ხოლმე? ჩემი სპეციალობის გამო. დიახ. მე ვარ ღამურა. ღამურა ბრძანდებით. მე გვიან ვიძინებ, იმიტომ რომ სპექტაკლს გვიან ამთავრებდით. მე ან ერთად მივდიოდით სადღაც კიდე საუბრობდით, გარჩევდით რაღაცა და ამის გამო იყო გვიანადი სხვა შეხება. მაგრამ ეხლა როგორ არის საქმე? ეს იძულებით იყო. ხო. ეს ის ძალიან საინტერესო ლამაზი ისტორია, ჩემი მეგობარი იყო სესილია თაყაიშვილი. დიდი განსხვავება იყო ჩვენ ასაკ შორის, მაგრამ რატომღაც მოხდა ისე, რომ ძალიან დიდი მეგობრები გახდით და სესილიას ღამურა ბრძანდებოდა და მეც და ღამის 3 საათამდე, ან 3 საათზე ვრეკავდით ერთმანეთთან. ყვებოდი მე თეატრის ამას საერთოდ აინტერესებდა რა ხდებოდა თეატრში და აი ესე ვიყავით ხოლმე ფათაშორის რამოდენიმე თეატრის ხალხი ესე ვიყავით. ღამე ქონდა ჩვენ ღამის ის ქონდა რა შეიძლება. და კონფერტულად გზნობდი თავს, შეიძლება ვიღაცას ქონდეს დაუშვათ ისეთი სამსახური, რომ იძულებული იყოს, რომ ღამით იმუშაოს, მაგრამ მისთვის ეს არ არის კომფორტული და დისკომფორტია და თქვენთვის კარგად ეგუებოდით? ხო, კარგად. ეხა ნახეთ რა ხდება, როდესაც დილის საათებში აქვს გამთენიისას ორგანიზმში გამომუშავდება ისეთი ჰორმონი, რომელიც მთელი დღის განმავლობაში ძალიან ხელს უწყობს ორგანიზმს, რომ ძალიან ხნეთ იყოს. მაგრამ როდესაც არის ცოტა მაგნიუმის დეფიციტი, ასეთ შემთხვევაში ეს ჰორმონი გამოიყოფა საღამოს 6-ზე, 7 საათზე, გამიკეთ რა შეასაქმე და აქედან გამომდინარე ესეც არის ერთ-ერთი მიმანიშნებელი იმის, რომ ღამის უძილობა, გვიან დაძინება ხელს უშლის აი ამ მაგნიუმის შეკავებას ორგანიზმში. ეხა მე მითხრა კითხრა დაგესვა დიაგნოზი. არა გაქვთ დავუშვათ დეფიციტი მაგნიუმის, მაგრამ თქვენ მაინც უნდა იზრუნოთ მაგნიუმის შევსებაზე. ასაკის გამო? ყველაფრის გამო. მითუმეტეს თუ ჩვენი ტელემაყურებელი მიმართავ მას, თუ იღებს წნევის დამწევ საშუალებებს, მითუმეტეს ისეთ საშუალებებს, რომელიც შარდდენას იწვევს, ხო? აი ესეთ შემთხვევაში თუ კი თქვენ პარალელურ რეჟიმში მაგნიუმის შემცველი პროდუქტები არ მიიღეთ, ვერასოდეს ვერ დაარეგულირებთ წნევას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ აი შარდთან ერთად დიდი რაოდენობით იკარგება მაგნიუმი, ხო? კალიუმი რა. და ნახეთ, კარგია რომ გამახსენეთ. აი სწორედ კალიუმს და კალციუმს ხემძღვანელობს მაგნიუმი. მაგნიუმის გარეშე ვერც კალიუმი და ვერც კალციუმი ვერავითარ შემთხვევაში თავის ფუნქციას ვერ შეასრულებს და გარდა ამისა ხშირად აქვთ ხოლმე ადამიანებს კიდურების, ქვედა კიდურების კრუნჩხვა. ხომ არ გაწუხებთ ხოლმე? ხო არ გაგნასკვიათ, ხშირად ხო არ გენასკვებათ ფეხი? ხო. გირჩევთ მაგნიუმი განსაკუთრებულად მოიხმაროთ. ფათაშორის დღეს ამასთან ერთად შესანიშნავი კონსულტაცია მივიღე არაჩვეულებრივი ექიმისგან. მადლობა. ვისავლე რა უნდა გავაკეთო, რომ კიდე უფრო დედა ჩემი დიდხანს მიწოვს. აუცილებლად, მითუმეტეს გენეტიკა გიწყობთ. გენეტიკა ნამდვილად მიწყობთ. დედა ჩემის პაპა ივანე ბეჟიტაშვილი 105 წლის გარდაიცვალა. ფეხზე იყო, ბოსტანში გავიდა, კიტრის მოსაწყვეტად და პამიდურის მოსაწყვეტად და ჩაიკეცა იქ და წავიდა. ბედნიერად. ბედნიერად. მისი ქალიშვილი ბარბარე ბეჟიტაშვილი ჯარიაშვილის და დედაჩემის დედა 94 წლის, მეორე დეიდა 94 წლის თუ 15 წლის დეიდაჩემი, დედაჩემი 100 წლის და 5 თვის. ეს რომ გენეტიკა კარგი მაქვს და კენჩ რო ვიყრიდი მაზე მერობაზე, ერთმა იხუმრა ჟურნალისტმა, მითხომ ვიხუმრო მე ესე მითხრა ასაკთან დაკავშირებით, რომ ამ ასაკში არა და ჩემი ტოლები ყოფილან ტრამპის და ისიც კლინტონი და პრეზიდენტობაში ვიხსენეთ და მე უთხარი ნუ შენ ნუ ღელავ მეთქი ჩემ ასაკზე, ძალიან კარგი ჯიშის ვარ და
Am gândit rău, mă uhalat o chemji smet, kide asakze nu gelot, crezi? Ca vădui asta, seriozul Calvatul nostru, tu când mi-am goniu, cât somi sunt somi în zahăr, mi-am goniu, rahat carcu, ulinațeli, dauceri, aiam halis, dam cuanile, vizda, tu în zalian mucle, han mucle reclama se cavate, reclama se cavate, da, gibrun de vizda, gava cele, daucile, pat cu enchi, s-a interesat tema, se la parax. Da, gama, tu poți să faci, tu ne tragem, rie, da, mi-am spacat.